საპარლამენტო ფრაქცია რესპუბლიკელების საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერის პოსტზე წარდგენილ ზვიად კვაჭანტირაძეს შეხვდა. კონსულტაციების მიზანი მისი პრიორიტეტების გაცნობა და პოზიციების შეთანხმება იყო. შეხვედრიდან გამოსულმა პარლამენტარებმა რუსთავი ორი სირგულით მიმდინარე პროცესებზეც ისაუბრეს. საკუთარი პოზიცია დააფიქსირა უმრავლესობის ლიდერობის კანდიდატმაც. ამ შემთხვევაში მე ვიტყვი, რომ კონსტიტუციური წესრიგი პირველ რიგში იმას გულისხმობს, რომ ხელისუფლების დანაწილების პრინციპი არსებობს ამ კონსტიტუციის თანახმად და ხელისუფლების დანაწილების პრინციპის ძირითადი დანიშნულება ის არის, რომ ხელისუფლების შტოები ერთმანეთის საქმიანობაში არ ჩავერიოთ და არ მოუწოდოთ ვინ რა გააკეთოს. ეს ფიქრობ, რომ არის სწორედ ამ წესრიგის დარღვევის გამოვლენა. არ ამგონია ეს ახალისებას ნიშნავდეს, ეს მისი მოსაზრება, თუმცა მე ვილაპარაკებ, ალბათ ჯობია ვილაპარაკო საკუთარ პოზიციებზე ამ წუთას და საკუთარ მოსაზრებებზე, იმიტომ რომ მეც ალბათ იმიტომ მეკითხებით, რომ ჩემი მოსაზრება გაინტერესებს და ჩემი მოსაზრება არის ის, რომ მსგავსი განცხადებებს არასოდეს არ გავაკეთებ.